რამდენჯერ ყოფილა, რომ ყოველთვიურად, მაგალითად 800, 900, 1000, 1200 და შეიძლება მეტიც დაგვიხარჯავს, ან შემოგვიხარჯა, მაგალითად, სხვისთვის საჩუქრების ყიდვაში, ტანსაცმელების ყიდვაში, ნუ გართობაში და მსგავს აქტივობებში. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი აუცილებელი და ძალიან კარგია, მაგრამ ეს ყველაფერი რეალობაში რა სარგებელს გვაძლევს? გვაძლევს მხოლოდ ემოციურ სარგებელს, ბედნიერებას რამოდენიმე საათის განმავლობაში. და ზუსტად, აი, მსგავსი თანხების გადახდით, ზუსტად იმ 900, 1000, 1200 ლარის გადახდით, თქვენ შეგიძლიათ, რომ თქვენ საოცნებო ცხოვრებას ჩაუყაროთ საფუძველი და შეიძინოთ ბინა ბათუმში, ჩვენს საცხოვრებელ კომპლექსში. ჩვენ გვაქვს, როგორც იცით, 72 თვიანი შიდა უპროცენტო განვადება და შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ განვადებით. ყველაზე ძლიერი ინვესტიცია უძრავ ქონებაში თანხის დაბანდება. მერე, რაც ყველაზე სასიამოვნო შეგრძნებაა, ზუსტად ის, რომ შენს შრომას ნელ-ნელა ხედავ, რომ ფასი ედება და გარანტირებული გაქვს ის, რომ შემდგომ გააქირავებ ამ უძრავ ქონებას და მიიღებ ყველაზე მთავარს, პასიურ შემოსავალს ყოველთვიური გაქირავების სახით. ვისაც დაგაინტერესდათ ინფორმაცია, შეგიძლიათ მოგვწეროთ პირად შეტყობინებაში ან დაგვირეკოთ ქვემოთ მითითებულ ტელეფონის ნომერზე. მინდა გისურვოთ 2025 წელი ყოფილიყოს ყველასთვის საუკეთესოს მომტანი. მადლობა ყურადღებისთვის და აქვე მინდა 2024 წელს უდიდესი მადლობა გადავუხადო. მადლობა და ნახვამდის.